ნიშვილი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, საქართველოს პარლამენტის წევრი იქნება ახლა ჩვენი სტუმარი. საღამოს მშვიდობისა, ბატონ დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ დავით, ჩვენ ახლა უსმენდით საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს და მან თქვა, რომ მან იცოდა წინასწარ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ფიქრობდა წასვლაზე. თუ არის თქვენთვის ცნობილი, როგორც რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერისთვის, ცნობილი იმის შესახებ, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი? მე ვადასტურებ, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ იცოდა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ფიქრობდა პრემიერ-მინისტრის პოსტის დატოვებას. დანარჩენს ახლა ვერ მოგახსენებთ. ირაკლი ღარიბაშვილი რაკი თურმე არ გამორიცხავდა, რომ ამ წლის დამთავრებამდე პრემიერ-მინისტრობის პოსტს დატოვებდა. მე ფიქრობ, მან ზუსტი დრო შეარჩია. ვიზა ლიბერალიზაციაზე მიღებული გადაწყვეტილება ბრიუსელში ის პიკია, რომლის ფონზეც ღარიბაშვილმა გადაწყვიტა პრემიერ-მინისტრის პოსტის დატოვება. ანუ წარმატების ფონზე დატოვა მან პოსტი, ბიუჯეტი მიღებულია, პრობლემები ქვეყანაში რაიმე მოულოდნელი არ არის და ამასთანავე მოლოდინი, რომ 2016 წლიდან პირველი ნახევრიდან უვიზო მიმოსვლა იქნება შენგენის ქვეყნებში, ეს ჩვენს საზოგადოებას აქვს, ეს დაეთყო კვლევებსაც, დაეთყო ხალხის განწყობას. ამიტომ ამ ვითარებაში ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილება ლოგიკურია. ბატონ დავით, ერთ-ერთმა ჩვენმა რესპონდენტმა თქვა პირდაპირ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის კარიერა, პოლიტიკური კარიერა ამით დასრულდა. თქვენ იზიარებთ ასეთ შეფასებას? არა, მე არ ვიტყოდი, რომ ასეთ ახალგაზრდა ასაკში პრემიერ-მინისტრად ნამუშევარი კაცი, როდესაც მიდის ამ თანამდებობიდან, მე არ ვიცი მისი გეგმები როგორია, შესაძლოა გარკვეული ვადით უშუალო და აქტიური პოლიტიკიდანაც, მაგრამ არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება. მე არ ვიცი რა არის მის გეგმებში. ეს არის უკვე საკმაო გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელსაც აქვს მენეჯერული გამოცდილება ბიძინა ივანიშვილის სტრუქტურებში მუშაობის, შინაგან საქმეთა მინისტრობის, მამდე ოპოზიციონერობის, პრემიერ-მინისტრობის. ასე რომ წინასწარ ასეთი კაფიო, მკაცრი და შეუმოწმებელი დასკვნების გამოტანისგან მე ბუნებრივია თავ შევიკავებ და მე ამას ასე არ ფიქრობ. ეს ირაკლი ღარიბაშვილის გადასაწყვეტია, საკუთარ მომავალს პოლიტიკას დაუთმობს, დაუკავშირებს მენეჯმენტს თუ რაიმე სხვა სფეროს. სადაც ვთქვათ, რესპუბლიკურ პარტიას პარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პრემიერ-მინისტრი შეიძლება წასულიყო და ის ამაზე ფიქრობდა, სავარაუდოა, რომ თქვენ ჰქონდეთ ინფორმაცია იმის შესახებ კიდევ ვინ შეიცვლებიან მინისტრთა კაბინეტში. მე ვგულისხმობ მინისტრებს უშუალოდ და ცვლილება შეეხება თუ არა მაგალითად რომელიმე რესპუბლიკელ მინისტრს. პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს, როგორც უმაღლესი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირს, პრემიერ-მინისტრთან და პრეზიდენტთან ერთად ჰქონდა ეს ინფორმაცია, მან ეს საჯაროდ დაადასტურა. ასე რომ პარლამენტის თავმჯდომარის რანგში უპირველეს ყოვლისა სწორედ ამ სტატუსის გამო ჰქონდა დავით უსუფაშვილს ეს ინფორმაცია, რომ ღარიბაშვილი ფიქრობდა პოსტის დატოვებაზე. რაც შეეხება მის შემცვლელებს, ეს იქნება დინამიური და სწრაფი პროცესი. კოალიცია ძალიან ქმედითი სტრუქტურა არის. ჩვენ უახლოეს დღეებში მივიღებთ გადაწყვეტილებას კოალიციის შიგნით. კანონი მოითხოვს, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ წარუდგინოს პრეზიდენტს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურა და პრემიერმა უნდა შესთავაზოს უკვე შემდეგ ოფიციალურად პარლამენტს ეს კანდიდატურა და პრემიერ-მინისტრი კაბინეტის შემადგენლობით და პროგრამით შემოდის პარლამენტის თომაზე. მე ვარაუდობ და დავეთანხმები პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ
ალბათობა საკმაოდ მაღალია, რომ ერთი კვირის ფარგლებში, იმ კვირის პირველ ნახევარში ჩვენ შევძლოთ ქვეყანა შეხვდეს ახალ წელს, ახალი პრემიერ-მინისტრით, რომელიც 2016 წლის მიმლოცველი იქნება ქართველი ხალხისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის და რომელიც აიღებს პასუხისმგებლობას, თავარ პასუხისმგებლობას მისთავრობასთან ერთად ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების მართვაზე ქვეყნის საშინაო და საგარეო კურსის გაძღოლაზე. მე ვარაუდობ, რომ ეს იქნება წარმატებული თავრობა. წინ საარჩევნო წელია, განახლება იქნება და განახლება ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას ჭირდება და რაკი ასეთ ვითარებაში აღმოჩნდა კოალიცია, რომ მისი წარმატებული განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკური ნაბიჯის ფონზე, ვიზა ლიბერალიზაციის საკითხის გადაწყვეტის ფონზე ირაკლი ღარიბაშვილმა დატოვა პრემიერ-მინისტრის პოსტი, ახალი პრემიერ-მინისტრი სწორედ აი ამ მემკვიდრეობით, აი ამ შედეგით დაიწყებს მის საქმიანობას. მე ვარაუდობ, წლის პირველ ნახევარში საქართველოს ახალი მთავრობა, ახალი პრემიერ-მინისტრი შეძლებენ იმის უზრუნველყოფას, რომ საქართველოს მოქალაქეებმა უვიზოთ იარონ შენგენის ქვეყნებში, დაიწყოს ეკონომიკის უფრო მკაფიო ზრდა და კოალიცია კონკურენტუნარიან გარემოში შეხვდება საპარლამენტო არჩევნებს. ჩვენ დღეს 50%-იანი ბარიერის თაობაზე მივიღეთ გადაწყვეტილება პირველი მოსმენით. ესეც მნიშვნელოვანი, ანუ დემოკრატიული არჩევნებისთვის მოემზადება საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრი. ბატონ დავით, და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, უფრო სწორად გავამახვილებ ყურადღებას ჩემი წინა შეკითხვის მეორე ნაწილზე. ეს ეხებოდა მინისტრების შესაძლო ცვლილებას საქართველოს მთავრობაში და მე კითხეთ, მოსალოდნელია თუ არა რომელიმე რესპუბლიკელი მინისტრის შეცვლა კაბინეტში? რესპუბლიკური პარტიის ძალა საქართველოს მთავრობაში არ შემცირდება, აი შემიძლია გითხრათ. დიდი მადლობა, ეს იყო დავით ბერძენიშვილი, კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი. ჩვენ კიდევ ერთ